Შვედი პოლიტიკოსი და ევროპარლამენტის ყოფილი წევრი ევროკავშირის მომავალ საგარეო საქმეთა მინისტრს კონკრეტულ მისიას აკისრებს. კრემლის აგრესიული პოლიტიკის აქტიური მოწინააღმდეგე ღია მიმართვაში აცხადებს, რომ მთავარი ამოცანა საქართველოში რუსული გავლენების შეჩერება უნდა იყოს. გუნარ ჰოკმარკი კაია კალას მოუწოდებს, რომ თანამდებობაზე დანიშნვისთანავე დაიწყოს აქტიური მუშაობა ევროპელ ლიდერებთან იმისათვის, რომ ოლიგარქ ივანიშვილსა და მის გარემოცვას სანქციები დაუწესდეს. ჰოკმარკი ღია დაკრიტიკებს ქართული ოცნების მიერ მიღებულ რუსულ კანონს და მას საქართველოში კრემლის გამარჯვება დაფასებს. ნათია გუგსაძემ ჩაწერა ექსკლუზიური ინტერვიუ წერილის ავტორ შვედ პოლიტიკოსთან და დეტალებზე ახლა პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს. რუსეთის გამარჯვების თავიდან აცილება საქართველოში ევროპის ახალი მთავარი დიპლომატის კაია კალასის მთავარი ამოცანა. ამ სათაურით აქვეყნებს საჯარო მიმართვას გუნარ ჰოკმარკი, ყოფილი ევროპარლამენტარი, რომელიც საქართველოს დიდი ხნის მეგობარია. ჰოკმარკს მიაჩნია, რომ თუ კი რუსეთს და ივანიშვილს ახლა საქართველოში არ შეაჩერებენ და მას და მის გარემოცვას ინდივიდუალურ სანქციებს არ დაუწესებენ, მაშინ რეგიონში რუსეთი საბოლოოდ გაიდგამს ფესვებს და დასავლეთის მცდელობა, რომ ახლა სომხეთი გახდება ევროპის მთავარი დასაყრდენი ამ რეგიონში საფუძველს მოკლებული იქნება. ღია წერილში და მთავარ არხთან ექსკლუზიურ ინტერვიუშიც გუნარ ჰოკმარკი ესტონელ კაია კალას მიმართავს, რომ ჯოზეფ ბორელის პორტფელის ჩაბარების შემდეგ ევროკავშირის საგარეო ქმედებათა ოფისი არაუბრალოდ ბიუროკრატიული, არამედ ქმედითი ორგანო უნდა გახდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში საქართველოს ბელორუსიზაცია გარდაუვალი იქნება. When we are talking about sanctions. როდესაც სანქციებზე ვსაუბრობთ, ჩემი აზრით ისინი უნდა იყოს ინდივიდუალური, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში ამას ეფექტი არ ექნება. ეს უნდა იყოს ბატონი ივანიშვილი და სხვები, ვინც ძირს უთხრიან დემოკრატიას, ძირს უთხრიან ქვეყნის გაერთიანებას ევროკავშირში. ეს არის პირველი ნაბიჯი. მეორე ნაბიჯი არის ის, რომ როდესაც საქართველოს მთავრობა კარს უკეტავს ევროკავშირს, ჩვენ უნდა გავუგზავნოთ სიგნალი ქართულ ხალხს, რომ ჩვენ გვინდა საქართველოს ევროკავშირის წევრი გახდეს. მაგრამ დღევანდელი მთავრობა მიმართავს ქმედებებს, რომლებიც ხელს უშლის ქართველი ხალხის მისწრაფებების განხორციელებას. ჩვენი და ქართველი ხალხის მთავარი მიზანი ახლა უნდა იყოს ამის თავიდან აცილება და საქართველოს სწრაფი, მაგრამ გარდაუვალი ბელორუსიზაციის საბოლოო კატასტროფის თავიდან აცილება. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ ეს არის ზუსტად ის, რაც ქალბატონ კლას სურს. იმისთვის, რომ ეს მოხდეს, დასავლეთის, კერძოდ ევროკავშირის ლეგიტიმური ბერკეტები დაუყოვნებლივ უნდა იქნას გამოყენებული და უმაღლეს დონეზე ძლიერი პოლიტიკური კონტროლი ბრიუსელში არსებულ ქართულ საქმეს უნდა დაუბრუნდეს. სანქციების არ დაკისრება მათთვის, ვინც სათავეში ჩაუდგა საქართველოს კრემლის კლანჭებში მოქცევას, არის არა პრაგმატიზმი, არამედ წახალისება ბევრად უფრო დიდი პრობლემებისა. საქართველოს რუსეთისგან დახსნა ჭირდება ახლა არამხოლოდ ქართველ ხალხს, არამედ თავად ევროკავშირსაც, აცხადებს ევროპელი პოლიტიკოსი. გუნარ ჰოკმარკი ამბობს, რომ რაც არ უნდა ეცადოს ოცნება, რომ ევროპას ან გამოგონილ გლობალური ომის პარტიას გადააბრალოს ევროკავშირისკენ, საქართველოს გზის დაბლოკვა. ევროპაში კარგად იციან, რომ პასუხისგებლობა ამ თელ სამ პროცესებზე ეკისრება ივანიშვილს და მის გუნდს. გუნარ ჰოკმარკის საჯარო წერილს ხელს გიორგი კანდელაკიც აწერს, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის ერთ-ერთი დამფუძნებელი. დღეს, რა თქმა უნდა, თუ კი საქართველო გადაიქცევა რუსეთის ვასალად და თუ კი მოხდება საქართველოს კადიროვიზაცია, რაც რეალური პერსპექტივაა, ეს ჩვენთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის და ჩვენი ხალხისთვის იქნება ტრაგედია პირველ რიგში, მაგრამ ამავე დროს ეს იქნება ევროკავშირის ინტერესებისთვის დიდი დარტყმა. ასე რომ ამ შემთხვევაშიც ჩვენი საზოგადოების და ევროკავშირის, ისე როგორც შეერთებული შტატების ინტერესები ემთხვევა, რაც მდგომარეობს ძალიან მარტივ ამოცანაში, რომ ეს მთავარი საფრთხე საქართველოს რუსეთის ვასალად გადაქცევა და საქართველოს კადიროვიზაცია არ უნდა დაუშვათ. რა თქმა უნდა, ივანიშვილი და მისი მთავრობა მოქმედებენ ქართველი ხალხის, მათი მისწრაფებებისა და სურვილების საწინააღმდეგოდ, რადგან ისინი ძალიან ახლოს არიან რუსულ მთავრობასთან. რატომ ხდება ეს, ამაზე შეიძლება მსჯელობა, მაგრამ მთავარია, რომ ივანიშვილი და მისი მთავრობა იქნებიან პასუხისმგებელნი, თუ ევროკავშირის კარი საქართველოსთვის დაიხურება. უნგრეთი საკუთარი თავის სულ უფრო და უფრო მეტად იზოლირებას ახდენს ევროკავშირში. ორბანი აღმოჩნდა ადამიანი, რომელიც პრობლემების შექმნის ოსტატია, მაგრამ როდესაც ამას დიდხანს აკეთებ, საბოლოოდ თავად ხდები პრობლემა. ვფიქრობ, ახლა ყველა აღიარებს, რომ ორბანი არის პრობლემა. ამიტომ უნგრული მოდელი არ არის ევროკავშირში გაწევრიანების მომტანი.
Ჩეხება გლობალური ომის პარტიას, რომელიც ვიკიპედიაშიც კი ქართული ოცნების მიერ გამოგონილ კონსპირაციულ თეორიად არის შეფასებული. შვედი დეპუტატი ამბობს, რომ ყოველად კარგად იცის, რომ ომს დღეს რუსეთი აწარმოებს და მის პარტნიორებად ჩინეთი და ჩრდილოეთ კორეა პოზიციონირებენ. ამიტომ ოცნების ან პროპაგანდას ქართველი ხალხი არ უნდა წამოეგოს, რაც შეეხება თავად ევროკავშირს და თავად ევროპის საგარეო საქმეთა მინისტრს, რომელიც ამ ღია წერილისა და ოპედის მთავარი ადრესატია. ის ამბობს, რომ უმნიშვნელოვანესია, რომ ევროკავშირმა ახლა სანქციების პოლიტიკას არ გადაუხვიოს და ბიძინა ივანიშვილს და მის გარემოცვას ინდივიდუალური სადამსჯელო მექანიზმები მოუვლინოს.